მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ძვირფასო მშობლებო, ჩვენო ერთგულო მაყურებლებო. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით თბილისის თავისუფალ სკოლაში, დიდი დიღმის ფილიალში, სადაც არის ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემია. უშუალოდ სტუდია, მოდი ესე დავარქვათ. ჩვენ ვართ აი ამ სკოლაში უკვე წლებია და რეპეტიციები ტარდება ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს. ჩვენ ეხლა გვაქვს ძალიან კარგი სიახლე თქვენთვის, ანუ დიღმელებისთვის, დიდ დიღომში, თბილისის თავისუფალ სკოლაში ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს 6 საათზე ჩატარდება ახალი ჯგუფისთვის რეპეტიციები. შედგება ახალი ჯგუფი და მსურველებს გთხოვთ უკვე მობრძანდეთ, დაიწყოთ უკვე აქტიურად მოსვლა ჩვენთან სკოლაში და რეგისტრაცია საერთოდ არ არის საჭირო. მსურველებს გთხოვთ შემოგვიერთეთ და რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ რეპეტიციები დაწყებულია და მერე ძალიან გვიანი იქნება. ასევე მოყვარულებისთვისაც, თუ სურვილი გაქვთ, შემოგვიერთით, მოყვარულებსაც ვასწავლით ქართულ ცეკვას და ეს იქნება ყველაზე კარგი შესაძლებლობა, რომ თბილისის თავისუფალ სკოლაში შეისწავლოთ ქართული ცეკვა. ასაკი შეზღუდული არ არის. წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.